დღეს 22 საათზე. დიდი ბრიტანეთიდან მალე აღარც დიდი დარჩება და აღარც ბრიტანეთი. სახელმწიფო, რომელსაც 20 საუკუნიანი ისტორია და 10 საუკუნიანი უწყვეტი სამეფო მმართველობა აქვს, შლის პოზიტივი და იმედი. ეხლა იმედის სერიალები ალბათ გავა ასავა. დღეს ჩაგვივარდა დიდი ბრიტანეთის მეფის ჩარლზ მესამის განცხადება. ჩვენი სამეფო იძულებული გახდა მიეღო გადაწყვეტილება TV იმედის დასანქცირების თაობაზე, რადგანაც თქვენს ქვეყანაში უარს ამბობდნენ ბრიტანეთში კაცის რძის იმპორტზე და 4 წლის ბავშვებში სქესის გადაკეთებაზე. 300 პირი, რომელიც სოციალურ დახმარებას იღებს, საიდანაც 59-ის შემოსავალი 3000 ლარზე მეტი იყო. ესე იგი, არჩევნების წელი არ არის და ჰოი საოცრებაო, ეხლა აღმოაჩინეს. რეჟიმი, რომელიც მოვიდა 100 ქარხნის ლოზუნგით და დღეს რომელსაც სანატრელი აქვს კვერცხის ფასის სამი თეთრით დაკლება. რატო ვითომ? პარასკევს ვანოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. პინექსი. 1 კილოგრამი ამანატი ჩინეთიდან 8 დოლარად. მიწოდება 5 დღეში.